დაძლევის მექანიზმთა შესწავლის საფუძველს წარმოადგენს ის, რომ არსებობს ინდივიდუალური განსხვავებები სტრესზე რეაქციებს შორის. ერთი და იგივე სახის სტრესი სხვადასხვა გავლენას ახდენს სხვადასხვა ადამიანზე. დაძლევის სტრატეგიების შესწავლის მიზანია გავიგოთ, რატომ განსხვავდებიან ადამიანების სტრესზე საპასუხო რეაქციებში და როგორ არის ეს რეაქციები დაკავშირებული მათ კეთილდღეობასთან. Ძირეული საკითხები დაკავშირებულია დაცვითი მექანიზმების ფსიქოანალიტიკურ ახსნასთან, რომლებიც მიმართულნი არიან შინაგანი კონფლიქტის შემცირებისაკენ. Ეს არის საშუალებები, რომლითაც ეგო იხსნის შფოთვას და კონტროლის მოპოვებას ცდილობს იმპულსურ ქცევაზე, აფექტურ სფეროსა და ინსტინქტებზე. Შფოთვა წარმოიშობა იდისა და სუპერეგოს შორის მიმდინარე არაცნობიერი კონფლიქტის შედეგად და ეგო ამ დროს მისი ძირითადი ფუნქციის მიხედვით შფოთვისგან თავდასაცავად ახდენს რეალობის დამახინჯებას ან შინაგანი მოთხოვნილების გარდაქმნას. Დაცვითი მექანიზმები პირველად ისე ვლინდება, როგორც გარკვეული სიმპტომები და ერთგვარად ხასიათდება როგორც ავტომატური რიგიდული შეხედულებები. Ამ მექანიზმთა ფოკუს ემოციების რეგულირება წარმოადგენს და ამ დროს მთავარია შემცირდეს შფოთვა ნებისმიერი შესაძლო გზით. Ამასთან ქცევა, ემოციები და კოგნიციები, რომელიც სტრესულ სიტუაციასთან დაკავშირებული, დეტერმინირებულია ინდივიდის პიროვნული სტრუქტურით, რომელიც ადრეულ ბავშვობაში ჩამოყალიბდა. Გარკვეული დაცვითი მექანიზმის გამოყენება წარმოადგენს სულ მცირე 4 ფაქტორის ურთიერთზემოქმედების შედეგს. Ეს არის თანდაყოლილი ტემპერამენტი, ადრეულ ბავშვობაში გადატანილი სტრესის ბუნება, დაცვა, რომელსაც ხშირად იყენებდნენ მშობლები და სხვა მნიშვნელოვანი ადამიანები. Გამოცდილების შედეგად გათავისებული ცალკეული დაცვის გამოყენებაც ამასთანაა დაკავშირებული. Და ინდივიდის მიერ სირთულის გადასალახად დაცვითი მეთოდის გამოყენება ზედეტერმინირებულია, ანუ განპირობებულია სწორედ ზემოთ მოყვანილი ფაქტორებით და ეს არ არის მარტივად შეცვლადი. Არსებობს უფრო პრიმიტიული, ანუ დაბალი ორგანიზაციის დაცვითი მექანიზმები და უფრო მეტად მომწიფებული მეორადი მექანიზმები. Umzipfer da pirlad mekanizmebs iqenebs is adamiani, romelsats gaachnia garkouli problema mis selfsa da gare samqaros shoris sazgvartan dakavshirebit. Imisatvis rom datsviti mekanizmi ganisazqvas rogorc primitivuli, igi tavistavshi unda moitsavdes or tvisebas, romlebis dakavshirebulia ganvitarebis preverbalu stadiastan. Mas aks realobis printsipis da gare obyektebis arasakmaresi akhma. Magalitat uorqopa itvleba upro primitivuli protsesis demonstratsiat vidre gandevna, radgan imisatvis rom raime gandevnot, jer unda vaghiarot igi da shemdgom gadavitanot aratsnobirshi. Uorqopa ki ararationaluri da tsamieri protsesia, es ar momxtara, gatsilebit upro magiuri sashvaleba imisa rom gauqvaldot usiamono movlenas, vidre vtkvat rom es moxta, magram me daviviqep amis shesakhab, radgan es zalyan mtkimneulia chemtvis. Პრიმიტიული დაცვითი მექანიზმების აღწერა ამის გამო გაცილებით რთულია ვიდრე მომწიფებულის, მათი არაბერბალურობის, ალოგიკურობის და ხატოვანი ბუნების გამო. დაძლევის მცდელობათა გაგებისას კი პრობლემას წარმოადგენს ის, რომ თავდაცვითი მექანიზმები იმთავითმე მალადაპრუტურად განიხილებოდნენ იმის გამო, რომ ისინი რეალობის დამახინჯებას ახდენენ და ასე ცდილობენ კონტროლი მოიპოვონ და შეამცირონ შესაბამისად შფოთვა. Იერარქია დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენად არის დამოკიდებული რეალობა ამ თუ იმ დაცვითი მექანიზმის გამოყენებისას. ასე რომ ყველაზე დაბლა მყოფი მექანიზმები ყველაზე მეტად ახდენენ რეალობის დამახინჯებას და შესაბამისად უფრო მეტად პათოლოგიური არიან. თუმცა ხშირ შემთხვევაში უარყოფა მაგალითად შესაძლოა რომ იყოს სრულიად ადაპტური პროცესი და ის ემსახურებოდეს მოვლენის გადამუშავებისა და რეგულირების პროცესს, რათა მოხდეს ინფორმაციის თანდათანობითი ინკორპორაცია, რომ არ მოხდეს პიროვნების წალეკვა ამ უარყოფითი მძიმე განცდებით. Травмам შესაძლოა გამოიწვიოს თავიდან ადამიანში შიში და უარყოფამ შესაძლოა შეასრულოს ძალიან მნიშვნელოვანი და სასარგებლო ფუნქცია, დაიცვას ინდივიდი ამ დროს. Მაგრამ იმ დროს, როდესაც ხდება ამ დაცვების ზედმეტად გამოყენება, მაგალითად უარყოფის შემთხვევაში, ეს ქმნის გარკვეულ პრობლემებს, იმიტომ რომ ინდივიდი უკვე ვეღარ ახორციელებს შესაბამის აქტიობას, ანუ მას აღარ აქვს პასუხი მოში მომხდარ მოვლენებზე სწორედ იმის გამო რომ ის მხედველობაში არ იღებს მათ.
არსებობს საპასუხო მექანიზმიც, რომელიც განამტკიცებს და აძლიერებს არსებულ პიროვნულ ნიშნებს, რომელიც შეიძლება დავაკავშიროთ აი ამ დაცვითი მექანიზმების გამოყენებასთან თუ დაძლევის მექანიზმების ტიპის არჩევასთან. Მაგალითად, ინდივიდები, რომლებიც გარკვეულ საკითხში კომპეტენტურნი არიან, მეტად მოსალოდნელია, რომ ისინი გამოავლენენ დაძლევას და ეს დაძლევა იქნება პრობლემის გადაჭრაზე მიმართული. Სწორედ იმიტომ, რომ ეს გამკლავების მცდელობა წარმატებული აღმოჩნდება, გამტკიცდება მათ მიერ საკუთარი კომპეტენტურობის აღქმა. Ამის მსგავსად ინდივიდები, რომლებიც მაღალი ემოციონალურობით ხასიათდებიან, გამოიყენებენ ისეთ სტრატეგიას, რომელიც გამწვავებს მათ ემოციურ დისტრესს, რადგან ისინი გადაწყვეტენ, რომ არა გადაჭრან პრობლემა, არამედ მოაგვარონ პრობლემის თანდევი უარყოფითი ემოციები. Საბოლოოდ შესაძლოა ითქვას, რომ ადამიანები იყენებენ პრობლემასთან მიახლოების შემტევ სტრატეგიებს ისეთ სიტუაციაში, სადაც მათ აქვთ ადეკვატური გამკლავების რესურსი და იყენებენ ამრიდებულ სტრატეგიებს იმ სიტუაციებში, სადაც თავს არაკომფორტულად გრძნობენ.